სალამი ჩიტუნებო ჰიმნოსი ხარულისა გუჭრელო ყვავილებო კეკლს გაზაფხულისა გუჭრელო ყვავილებო კეკლს გაზაფხულისა ერის თვალი შენ გიცქერს მამულის გეცილება შენ სახელს გულზე დიწერს საქართველოს დიდება შენ სახელს გულზე დიწერს საქართველოს დიდება ჭიკ-ჭიკით აიშალნენ მამულიც გახარეს სალამი ჩიტუნებო სალამი გენაცვალეთ სალამი სალამი გენაცვალეთ Bravo, bravo და აი ასეთია ჩვენი სოფო გელოვანი. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მარინა და სანდრო სურვილი უნდა ჩაიფიქროთ, იმიტომ რომ ორ გელოვანს შორის ვარ. ჩაიფიქრეთ, სურვილი ყველას ერთი გვარ. თავისუფლება ჩვენ უსამართლო დატყვევებულ ადამიანებს და ბიჭებს და ზია ამაღლობას. ჩვენ ამ ეტაპზე გვაქვს მხოლოდ ერთი სურვილი. ნამდვილად და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს სურვილი აგვისრულდება აუცილებლად. სოფო ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. სანამ უშუალოდ საუბარს დავიწყებთ სოფოსთან მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო რომ სულ რამდენიმე ხნის წინ ფილარმონიაში იყო კონცერტი სადაც სოფო გელოვანმა შეასრულა სიმღერა და თავისი ასე ვთქვათ მუსიკალური ნომრის შემდეგ მას სოლიდარობა გამოუცხადა რეჟიმის პატიმრებს რომელსაც ძალიან დიდი აპლოდისმენტები მოჰყვა ფილარმონიის დარბაზში და მე ვფიქრობ რომ ეს არის ჭეშმარიტი არტისტების დღევანდელი პოზიცია და მოვალეობა და ვალდებულებაც კი რომ ისინი სადაც არ უნდა იყვნენ სცენა იქნება ის თუ გარეთ იქნება თუ ყველა პროფესიის ადამიანმა მე ვფიქრობ რომ თავისი პოზიცია უნდა დააფიქსიროს და ის იმპულსი რომელიც იმ მომენტში სოფოში დაიბადა და მისცა ამ იმპულს თავისუფლება ჩემთვის ეს არის ძალიან პატივსაცემი და მე მინდა რომ ვნახოთ ახლა ეს ვიდეო ჩვენ ამ სიმღერის შემდეგ თუ არ თქვი ჩემი სათქმელი მაშინ არც ჩემი სიმღერა იქნება გულწრფელი და არც ჩემი ხმა მართალი ამ წუთას ამ სცენიდან მინდა სოლიდარობა გამოუცხადო ყველა იმ პატიმარს ვისაც უსამართლოდ აწევენ ხვალიდან დღეს მადლობა ხო, სოფო, მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ არაერთი კონცერტი გიმღერია, არაერთი აპლოდისმენტები დაგიმსახურებია და ეს არაჩვეულებრივი განცდა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ აი რამოდენიმე ალბათ ყველა არტისტს აქვს რაღაცა გამორჩეული კონცერტი და დღე და ეს მომენტი იქნება შენ ცხოვრებაში, ის რომელიც არასოდეს არ დაგავიწყდება, იმიტომ რომ მე ვიცი რომ აი ამ დროს гули აბსოლუტურად სხვანაირად ცემს, სხვა ტემპერატურა არის შინაგანი და მე ვიცი რომ არასდროს არ დაგავიწყდება. გაქნათქვამი ეს განცემიდან და ძალიან ბევრ ადამიანს ის გულისცემა ეხლაც მახსოვს რა, სხვანაირი გულისცემა, როცა სამაგალითოა ჩემთვის ეს ყველაფერი. ეს არის ალბათ გულის ხმას რო ამბობენ. რაღაცნაირი გულისხმა გერთვება, რომელსაც უბრალოდ ვერ აჩერებს. სხვათა შორის სიმღერაც ისეთი სიმღერა ლირიკოს ნემსაძის არაჩვეულებრივი ხორომი, რომელიც არის სიმბოლო თავისუფლების, ბრძოლის სიმბოლო და ამ სიმღერის შემდეგ რეალურად ძალიან პატარა იყავი, ძალიან პატარა ვიყავი, 15 წლის ვიმღერე და ალბათ მაშინ ვერ აღვიქავდი აი ამ ტკივილს რეალურად რაც არის, ხო და ეხლა რომ გავიზარდე თან როგორი ბრძოლა გაქვს, იცი ადამიანს მე ვარ 90-იან წლებში
დარბის ბავშვი, სადაც აი მასწავლიდნენ, რომ აი გაუწი ანგარიში ყველას, იქ რაღაცა შენი ხმა, მაღლა რაღაცები არ თქვა, იმიტომ რომ ვიღაცას არ ეწყინოს, ვიღაცას უფროს არ უნდა შეეწინოს. უფროს არ უნდა შეეწინოს. ჩვენ აი ასეთ თაობის ბავშვები ვართ, მაგრამ მე ბევრ ამას ვსწავლობ დღევანდელი ჩვენი პატარა დასაკვირველი. აი სალამი შეტუნებო, რაც ხო, აი ძალიან მინდა აი ემაკერების მიიწვნილია ეს სიმღერა და ზუსტად ალბათ ეძღვნება დღევანდელ ბავშვებსაც, ვინც აზრიან და ყველაფერს აკეთებენ. როგორი სიფრთხილით დაწერილი სიმღერაა და როგორი მოფერებით, აი გმირებისადმი პრაქტიკულად და ის შენი ხორუმიც აბსოლუტურად სხვა სიმღერა იყო. არ შეიძლებოდა იმის მერე გაჩერება. არა, ამას ვამბობ, რომ იცით რა, არიან ადამიანები, რომ უცბად იქ მოუნდებათ. არა, ეს მე შინაგანად მქონდა ეს ნაფიქრი. არ იყო ეს რომ უცბად გადაწყვეტ. სპონტანური არ გეტყვით მაგას. არ ვარ ეგეთი ჩემ თავს ვებრძოლე, იმიტომ რომ არ არის მარტივი ამ ყველაფრის, იმიტომ რომ სიმღერაც ისეთ ძალას გაძლევს, მე რა სიმღერი მაგას ძალიან დიდი დასაკვირველია. იმიტომ ვარ ხელოვანები, რომ უნდა ვიყოთ ნამდვილები, მართლები და ყველაზე მეტად იცით რა მიხარია, როდესაც მღერი და ამ შენ სიტყვას ამბობ, არ აქვს მნიშვნელობა ვინ რას ფიქრობს. აბსოლუტურად ყველა გრძნობს, რომ შენ ხარ გულწრფელი. და ის ადამიანი ვიღაცა შეიძლება ჩემი გამოსვლა იქ არ მოეწონა, მაგრამ ის ძალიან კარგად გრძნობს ჩემს ტკივილს და აბსოლუტურად არავინ არ გაღიზიანდებოდა დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ეგ არის თავარი რა, შენ როცა ხარ შენთან მართალი და გულწრფელი აუცილებლად ყველა გრძნობს ამას. ელოდი არა ერთგვარ გამოხმაურებას მაგ შენს. იცით რა, ამაზე არც არა, იცით როგორ არა მიფიქრია, მაგრამ ამ რაღაცნაირად უწყინარ ფრაზაზე, ხო, ეს ხო ადამიანობა, ხო, არანაირი პოლიტიკური რაღაცა თემა არა. რაზე საუბრობ და ეს მაგია. ეს არის უბრალოდ უწყინარი ფრაზა, რომ დავუდგეთ ადამიანებს გვერდით. მეტი არაფერი. ეს არის უბრალოდ ადამიანობა, სხვა არაფერი და აი ამაზე არის უბრალოდ გულსატკენი და ტკივა, რომ დღეს აი ეს რაღაცები არის დაკარგული რა, ადამიანური ფაქტორებია დაკარგული, რომ მე რახან ადამიანს გვერდით ვუდგავარ, იქ მე რაღაცეებს, სულ რაღაცებს გაკერებენ. არა, ჩვენ არ უნდა დავკარგოთ პირველ რიგში ადამიანური განცდები და გვერდში დგომა, თანადგომა, რაც დღეს არის აბსოლუტურად დაკარგული. და ბოდიში და კონკრეტებას არ მოგთხოვ, რა თქმა უნდა, უბრალოდ მაინტერესებს არ მინდოდა ამ თემებზე საუბარი და როგორ მომიყვანა მარინა, მიცი არ ვისაუბრებ და რა მაინც დავიწყე საუბარი. არა, იცით რა არის ამ საუბარი ნამდვილად არ გვინდა და დეტალებში ჩასვლა აბსოლუტურად არც მაინტერესებს და არც გვინდა. ხა მაია ცირამოა იყო და საუბრობდით სწორედ ამ თემაზე, რომ ის ადამიანები, რომლებიც დღეს დუმილის პოზიციაში არიან, მათაც თავისი სიმართლე აქვს და აი ეს დიალოგი, რომელიც უნდა გაიმართოს ამ ადამიანებს შორის, როგორ დავიწყოთ თქო საუბარი ერთმანეთში, ამაზე ვსაუბრობდით და უნდა მოვუსმინოთო პირველ რიგში ერთმანეთსო. უბრალოდ მარტივი რაღაცაა, რომ დღეს ჩვენ ყველაზე გასაბრაზებელი ამ სიტუაციაში ჩემთვის არის ის, რომ სოლიდარობა რეჟიმის პატიმრებს რას ვითხოვთ ჩვენ, ხო, რა სოლიდარულები ვართ ადამიანების მიმართ, რომლებიც უდანაშაულოდ სხედან ციხეში და ზოგის სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე. და ამის თქმაზეც კი შეიძლება დავუშვათ ჩვენს ტვინში, ვიფიქროთ იმაზე, რომ ვიღაცა ჩვენს კოლეგას, ან ჩვენს ახლობელს, ან სრულიად უცხო ადამიანს შეიძლება ეს არ მოეწონოს. იცით რა, ეს არის მათი პრობლემა. მოდი ესე შევხედოთ. ეს არის მათი პრობლემა. მათ აქვს დრო იმისთვის, რომ ამაზე იფიქრონ, ჩვენ არ გვინდა ამაზე საუბარი და განსაჯოთ. არავის არ გავაკეთებთ, არავის არჩევანი. ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ ჩვენს გასაკეთებელს და ჩვენი სიმართლით ვიბრძვით და დანარჩენი მათ მოეწონებათ თუ არ მოეწონებათ, ეს ჩემი პრობლემა არ არის, ეს უკვე მათი პრობლემაა ნამდვილად. ასე ვფიქრობ. იცი რა, ჩემთვის რატო იყო მნიშვნელოვანი თან დღევანდელი დღე და სოფოს მოსვლა, იმიტომ რომ ამ სიმღერით ჯერ თვითონ იპოვა სოფომ. აი გვინდა რომ მოუხმო. ეს რაღაცნაირი ისტორია აქვს. ისტორია აქვს ძალიან. ხო, სალამი ჩიტუნება ყველას გვაქვს რაღაც იმნაზე, ეგეთი სტილის რაღაცა სიმღერა. მეგონა მე პირადად. ოჯახში მღეროდნენ ჩემთან, აი ეს ხალხურ, აი სამხმაში მღეროდნენ და ეს
ვიღაცამ თქვა რომ ეს იცი ეს ჩიტუნები იცი ვინ არიანო აი ეს იუნკერები ეს მარო მაყაშვილი მე რაღაც პერი წლების წინ მქონდა ამაზე რაღაც აღთქმება მაროს დღიურებზე ვკითხულობდი და მოვიძიე და მახსოვს მე ვიკაბუკიამ ჩამიგდო ძველი ამონაწერი გაზეთი სადაც აი ზუსტად იქ წერია რომ იბრძვიან ეს ბავშვები რომ წინ მიდიან და ზუსტად ეს ფრაზაა სალამი ჩიტუნებო ჰიმნოსი ხარულისა და ეს ტექსტია და მე რაღაც ისე გავაკეთე ყვარული და სიფრთხილე ყველა ქართული სიმღერა მით უმრავლესობა დაწერილია რაღაცა მნიშვნელობით. ტყუილად, აი მე გეუბნები დიდი კომპოზიტორები, ტყუილად არაფერს არ წერდნენ. იგივე თუ სიყვარულზე იყო, ის იყო ნამდვილი. დღევანდელი ის გადასახედიდან მე უბრალოდ შიში მაქვს რომ დაკარგა ქართულმა სიმღერამ თავისი გულწრფელობა. თუ კი შენ სამშობლო სიყვარულზე მღერი და დაუშვათ გაღიზიანებს ის რომ თავისუფლება პატიმრებს თქვა, ესე იგი ის იმდენად ყალბია, იმიტომ რომ ყველანი ვთანხმდებით. ჩვენ ყოველ შემთხვევაში არ ვიცი რომ ძალიან დიდი განსაცდელის წინაშე დგას ქვეყანა. დღეს მით უმეტეს როდესაც ამდენი პატიმარია ახალგაზრდა გულანთებული ადამიანი. ნუ თუ შეიძლება აი ეს სიყალბე ესე იგი შენ ყალბი ხარ როცა მღერი და არ მიგიღებს ძნელად მიგიღებს მაყურებელი მოდი ცუდ სიტყვას ვიხმარ არავინ აღარ ჭამს ამას არ გხვდება გულზე და ვისიც გხვდება ის ნამდვილია და აქედან გამომდინარე ვერ გავიგე საერთოდ რა ხდება ვერ გავიგე სიტყვა პატრიოტიზმის ნერვებს მიშლის იმიტომ რომ შენ თუ და ცნობილია ლილიკო იმით რომ სხვათა შორის ძალიან ბევრი აქვს პატრიოტული თემა შენ თუ მის სიმღერას მღერი გულწრფელად და მერე ცოტა ღიზიანდები არა არავინ არ ღიზიანდება მოდი მაგ თემაზე ნუ ვისაუბრებ ხო მაგრამ ძალიან ახლო მეგობარია და ძალიან თავისი არაფერი ლილიკო არის არაჩვეულებრივი ძალიან კარგი კომპოზიტორია ჩიმიკება არ ჭირდება მთელი ცხოვრება ვაკე ისეთი ხორუმი დამიწერა რომ აი ზუსტად მაგან მათქმევინა და გამაბრაზა და ეს სათქმელი ზუსტად მათქმევინა და მადლობა მას ამისათვის ნამდვილად ხო უბრალოდ ყველას თავის დამოკიდებულება მაგრამ ნუ გაღიზიანდები მე ლილიკოზე არც ერთი წუთით, მაგრამ საერთოდ ვიყოთ ბოლომდე გულწრფელები და შევხედოთ ცხოვრებას ისე, როგორიც არის. რაც არ აი ჩემ ცხოვრებაში თუ კი ვინმე მაგალითია ჩემთვის, აი ბულინგის საშინელების ამის მსხვერპლი ეს არის პაატა ბურჭულაძე. იმიტომ რომ ჯოჯოხეთი გამოიარა მან. ჯოჯოხეთი გამოიარა ძალიან ვაშკაცურად დაუდგა ამას ყველაფერს და 10 წლის წინ მე გავუკეთე ის ცნობილი იუბილე, მაგრამ მას ისეთი იუბილე ჰქონდა, რომ ვერ ეღირსება ვერცერთი მომღერალი ასეთ იუბილეს. ხალხის სიყვარულზე მნიშვნელოვანი არაფერი არ არის ამ ქვეყანაზე, მაგრამ მაშინ უყვარხარ ყველას თუ შენ ხარ მართალი და გულწრფელი. სამაგიეროდ ჯარიმა მიიღო გუშინ. ნუ ოპერის მე ჩანტლაძის ის პატარა ამონარი დავადებ ზუსტად ის გამახსენდა სარაჯიშვილი ოპერის თან გვარამია ეს პოლიციელი ხალაჯარიმო და ზუსტად ეგ ამბავი იყო სოფო რა მინდა იცი კითხო ჩვენ აი ეხლა რაზეც ვსაუბრობთ ის რომ ვთქვათ ვიღაცას მოწონს ეს ვიღაცას არ მოწონს და ამაზე საუბარიც გვეუხერხულება იმიტომ რომ ძალიან რთულია წლების განმავლობაში ადამიანებთან ერთად მუშაობ მეც მაქვს ასეთი გამოცდილება 20 წელზე მეტია თეატრში ვარ და ძალიან მიყვარს ეს ადამიანები და ამდენი წელია მოვდივართ, მაგრამ არიან ადამიანები, ვინც განსხვავებულ პოზიციაზე დგანან და თავს ზემოთ ძალა აღარ არის ხოლმე, რაღაცა მომენტი დგება, როდესაც უბრალოდ აღარ შეგიძლია ასე გაგრძელება, იმიტომ რომ იმ სცენაზე, სადაც დგახარ და შეიძლება შენს გვერდზე იყოს ადამიანი, რომელსაც პატივს სცემ და ის დღეს ფიქრობს, რომ არა რუსულ რეჟიმს უხერხულია სცენიდან თქვა, მე აღარ მაინტერესებს იმ მომენტში დგომა, სანამდეც არ მოხდება ჩვენ შორის
დალაპარაკება და უბრალოდ გარკვევა რაღაცების. ძალიან რთული შეიძლება. მე არ ვლაპარაკო პოლიტიკურ გემოვნებაზე. აქ არის ერთ რაღაცაზე. ეს სამშობლო არის შენი სამშობლო, ერთი რომელიც დღეს შეიძლება აღარ იყოს. აი ამაზე ჩვენ დღეს ამ სიტუაციაში ვართ აღმოჩენილი. აი როგორ ფიქრობ, მეც ვეძებ ამ გზებს და ამიტომ მინდა რომ შენგანაც მოვისმინო ამაზე პასუხი. მე უნდა დავბრუნდე თეატრში, როცა იქნება და უნდა გავაგრძელო მუშაობა, იმიტომ რომ მიყვარს ჩემი პროფესია, მიყვარს ის ადამიანები, ვინც ამ თეატრში არიან, მაგრამ მიჭირს, ფიზიკურად ძალიან მიჭირს დაბრუნება და ჩვეულებრივ რეჟიმში იმ რეპერტუარის თამაში, რომელსაც მე ვთამაშობდი წლებია უკვე. ეხლა თუ როცა შინაარსში შედიხარ და ახალ სპექტაკლს აკეთებ ახალ თანამოაზრეებთან ერთად, ეს არ არის მაინც კომფორტის ზონა არის. აი როგორ უნდა გავაგრძელოთ ასე ვთქვათ თანაცხოვრება, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებელია. აი როგორ ფიქრობ? მოკლედ ეს ქვეყანა ჩვენია ყველასი, არ აქვს მნიშვნელობა იმას, რომ აი მე შეიძლება ასე ვფიქრობ და მე მგონია რომ ასე ვფიქრობ, დარწმუნებული ვარ ჩემს სიმართლეში, ხო? დღეს მე რაც როგორც ვგება, დარწმუნებული ვარ, მაგრამ სულ იმას ვფიქრობ, რომ აი იმდენად რაღაცნაირად გამოგვაცალეს სიყვარული, დაცლილები ვართ. საერთოდ აი რაღაცა დაგვემართა რა, არ მინდოდა ამ თემაზე სიმართლე გითხრა, მაგრამ ლაპარაკი, მაგრამ აი ხა მართლა ისე ვარ ემოციურად, რომ ისე ვართ გამოცლილები, ყველა ერთი მხარე, მეორე მხარე. ისეთი საშინელება გვჭირს, რომ აი რა ვიცი, აი ხალხი კარგავს ერთმანეთს. სოფო, უკაცრავად შეგაწყვეტინებ, აი ნახე, არ მინდა ლაპარაკი, მეც არ მინდოდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ერთი რამე მინდა ვიცოდეთ ყველამ. ჩვენ არ ვილაპარაკეთ ძალიან ბევრ რაღაცაზე წლების წინ და ამიტომ მოვედით ამ შედეგამდე. აი მაგას ვიცახი, რომ არ მინდა. მე ნახე ლაპარაკზე ვსაუბრობ და არა აგრესიაზე და რაღაცა ჩხუბზე და კონფლიქტზე. არა, საუბარზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ ბევრ რამეზე არ ვილაპარაკეთ. აი იმიტომ რომ არ გვეწყენინებინა, იმიტომ რომ აი ეს დისკომფორტი არ გვინდოდა გამოგვეწ და ბოლოს მოვედით ამ შედეგამდე. ოღონდ წლებია ეს გრძელდება. ბოლოს მოვედით შედეგამდე, სადაც აი მართლა აფეთქდა ეს ამდენი დაგროვილი, ამიტომ ამ ვილაპარაკო. გროვდება ეს რაღაცნაირად უსამართლობის განცდა, ის ჩემშიც დაგროვდა ეს უსამართლობის განცდა ეს ბოლო პერიოდში და მართლა სადღაც მე ალბათ გინდა რომ ეს თქვა რა, გინდა რომ აი რაღაცნა. ხო და რას ვამბობ, იცი, აი მაინც მგონია რომ სიყვარულის გარეშე ვერ ავაშენებთ ჩვენ ვერას რა. რაც არ უნდა აი ვიყოთ ახლა მაგალითად ამან გაიმარჯოს, იმან გაიმარჯოს. სადაც სიყვარული არ არის ხალხო. ვერავინ ვერ იმარჯვებს. ვერ იმარჯვებთ, ვერა. ჩვენ ერთმანეთი ბძულს დღეს ხალხო, ერთმანეთის სიძულვილია, საშინელი. როგორ შეიძლება სიძულვით რამე კარგის გაკეთება მითხარით? გინახავთ სადმე სიძულვით რამე გავიგე რომ შეიძლება რაღაცა დავამარცხოთ, რაღაცა ეს ტერი დაამარცხო შენი რაღაცა ძალით იმით, მაგრამ რაღაცნაირად სიყვარულით ვეცადოთ, ვიცი ურთულესია. ძალიან რთული. ძალიან რთულია. ამ ეტაპზე ძალიან რთული. რთულია ამ რაღაცა, იცი რა ესე დაელაპარაკო, იმიტომ რომ ვიღაცებს არ ესმით და მე ადამიანს უჩნდება აგრესია. არა. ვიღაცებს უჩნდებათ აგრესია. არ ვიცი, ალბათ ისევ და ისევ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩვენ ერთად უნდა ვიცხოვროთ. ჩვენ ერთმანეთ არ უნდა დავკარგოთ რა. ყველაზე დიდი ტრაგედია ჩემთვის დღეს აი ეს ხდება, რომ ჩვენ ერთმანეთს ვკარგავთ ხალხო. ანუ მეგობარი მეგობარს კარგავს. ოჯახის წევრი არავის ერთმანეთს აი ეს დღეში ჩავარდით ეს გაგვიკეთა გათიშე და იბატონე. აი ჩვენ დღეს ეს უბედურება გვჭირს, რაც ყველაზე მეტად ვტკივა მე, იმიტომ რომ გარშემო სულ აი ესეთ მდგომარეობაში ვარ. სულ რაღაცა ვცდილობ რომ ვიღაცა შევარიგო, მე განვიცდი იმას, მე აი სულ აი ამ დრამებში ვართ რა. აი დღეს ეს უბედურება გვჭირს და არ ვიცი როგორ უნდა დავიბრო. აი ვერ ხვდები გზებს მიხვდით, იმიტომ რომ ხან ვფიქრობ რომ რაღაცა მშვიდად მოდი აი არ გავაღიზე, მაგრამ მე ბრაზდები რაღაცაზე და ამბობ რომ არა ეს ხო ესია. ეს არა ის გეუბნება რომ არა ეს ესია. აი როგორ უნდა მოხდეს აი ეს ყველაფერი დაბალანსება ამისი არ ვიცი. ძალიან რთული გზა. ძალიან რთული გზა არის, ხო, რთულია. მეც სულ ვეძებ ამ გზებს, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი მოხდეს, თუმცა აი მართლა გეუბნებით, იმდენად დიდი სიყვარული მაქვს ძალიან ბევრი ადამიანის, რომ მათ გულისთვის ყველაფერზე წამსვლელი ვარ. დღეს რომ რომელიმე მათგანს ღმერთმა არ დააჭიროს არაფერი, რამე დააჭირდეს, მე ვიქნები პირველი, ვინც ვიქნები სოლიდარული მათ მიმართ. არ მაქვს მე არც სიძულვილი და არც ზიზღი არავის მიმართ, მაგრამ უბრალოდ აი რაღაცა მომენტია, როდესაც შენ საქმეში გიშლის ხელს, ეგ არის ყველაზე რთული.
მე ხო არ მივდივარ ოფისში სამუშაოდ, სადაც ჩემი ძლია არ დაველაპარაკო და იყო განცე. ჩემს რაღაც მასთან ვიყო კომპიუტერთან, ხო არა, ეს არის რაღაცა შემოქმედებითი ადგილი, სადაც სულ მიდის და თავისუფალი უნდა იყო, რომ შენ თუ არ ხარ იქ სცენაზე, თავისუფალი იქ ვის მოატყუებ დარბაზში, რომ რაღაცას აკეთებ. ჯერეთის ყველაზე საშინელება ის, რომ ხელოვან ადამიანს გეუბნებიან, აქ ეს არ უნდა თქვა. ეს არის დამხმარე ხალხმა. ცოტა ხანში გეტყვენ ეს არა, ეს არის როგორი რაღაცა, იცით, ხელოვან ადამიანს მომღერალს, არც მუსიკოს, ყველაზე თავისუფლად გრძნობ, როდესაც გეხარ სცენაზე. აი, ეგ ტერიტორია არის ყველაზე მაგარი ტერიტორია, სადაც აი მე მგონია ის კი არა რომ ყველაზე კარგი გრძნობა თუ ხო, მე არ ვამბობ იმას, რომ შენ ყველაფრის უფლება გაქვს, საერთოდ რაღაცა არის ზღვარი, მაგრამ მე იმას ვამბობ, რომ თავისუფალი როცა ხარ, უბრალოდ ვერავინ შემოდის შენთან იმ მომენტში, ხარ შენ მარტო შენ თავთან. ხო, ამიტომ აი ეს თქმა, რომ შენ აქ ამას არ იტყვი, შენ იქ არის არ უნდა თქვა, მოდი შენ იმას რაღაცა შეუთანხმდი, მოდი შენ ამას აი ეს იმას აი ეს არის დამღუპველი რა. ეს აღარ ფრთებს გაჭრიან, მორჩა, ეს აღარ ახარ შენ ხელოვანი. შენ სიტყვას თუ ფასი ეკარგება, შენ თავთან თუ მართალი აღარ ახარ, დასრულდა, აღარ ახარ შენ არც მომღერალი ხარ და არაფერი. ხო, ან მარტივი რაღაც გინდა რაღაცის თქმა და არ ამბობ, იმიტომ რომ არ შეიძლება. თუ რა, იმიტომ რომ ვიღაცა მითხრა რომ ამის თქმა არ შემიძლია, ხო, ძალიან რთული ამბავი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რა ვიცი, მე ყველაზე ძალიან მინდა ის, რომ ცოტა დრო გავიდეს, ცოტა ყველაფერი, არ ვიცი, ოდნავ მაინც იმის ხასიათზე ვიყოთ, რომ სოფოსნაირი მომღერლებმა დაიწყონ ისევ მოსვლა და ისევ სიმღერა თავის შემოქმედების ჩვენება და ჩვენ მათ მოусმინოთ, იმიტომ რომ ისევ და ისევ გავიმეორებ, ჩემთვის კიდე სხვა საშიშროება არ მინდა რომ ხარისხი დაიკარგოს მუსიკაში. რისიც ყველაზე ძალიან მეშინია და ბოღმით კიდე ვერ მღერი. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ხელოვნება აღმოჩნდება და იქნება სწორედ ის, რომელიც ხელოვანები, რომლებიც რაღაცნაირად გააერთიანებენ ამ ხით ჩატეხილობას, იმიტომ რომ ხელოვნების მთავარი ღერძი არის თავისუფლება. ამ თავისუფლებისთვის უნდა იბრძოლოს ყველა და ამიტომ ერჩიან ყველაზე ძალიან ხელოვანებს, მაგრამ ჩვენ მაგრად ვიდგებ. წარმატებებს დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ. მადლობა. ჩვენც დავემშვიდობოთ სანდრო ჩვენს მაყურებელს და ძალიან მინდა რომ ორშაბათი დღე რომ დადგება, აღარ გამოვაცხადოთ არც შიმშილობის რაღაცა 35 თუ ასე შემდეგ დღეები და მინდა რომ რეჟიმის პატიმრების თავისუფლები იყვნენ, იმიტომ რომ ძალიან რთული არის, მართლა ძალიან რთულია ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობა ამ თემის გარშემო, რა სირთულეზე ვლაპარაკობთ, ხალხი რა დღეში არის საკნებში, ციხეებში და ასე შემდეგ და მაგრამ ჩვენთვისაც ძალიან ძიმე არის ამაზე საუბარი, მათ მშობლებთან საუბარი, მათზე ფიქრი და ძალიან გტკივა ეს ადამიანი. თუმცა სანამ ეს მოხდება, უმნიშვნელოვანესია რომ არ გავჩერდეთ და მინდა რომ შევახსენოთ მაყურებელს, რომ ხვალ 6 საათზე ევროპის მოედნიდან თავისუფლების მოედნისკენ იქნება მსვლელობა არარუსულ დიქტატურას, ჩვენ გუსინ მქონდა ამაზე საუბარი. მნიშვნელოვანი აქცია იქნება ხვალ, შაბათი დღე არის, არასამუშაო დღე არის და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი იქნება ხვალ თავისუფლების მოედნზე. და დღეს 79 დღე არის, სწორედაც რომ აი პარლამენტის ეზოში დღეს სოფომ იუნკერებზე და მარო მაყაშვილზე ისაუბრა და სწორედ მათი საფლავები არის პარლამენტის უკან, სადაც უკვე 79 დღე არის უწყვეტი, ასე ვთქვათ, პროტესტი მიდის რუსული რეჟიმის წინააღმდეგ და დარწმუნებული ვარ, რომ გამარჯვება იქნება. ორშაბათი. აგემშვიდობებით, ხვალ შევხვდებით რუსთაველს.